პროექტის ფარგლებში ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან, რომელიც ბიზნესის განვითარების საკონსულტაციო მომსახურების დახმარების კომპონენტს ითვალისწინებდა, დასრულდა და ჯამში 48 კომპანიამ ისარგებლა. პროექტმა 2020 წლის დეკემბრიდან დაიწყო პროექტით გათვალისწინებული კიდევ ერთი აქტივობა, რომელიც პროექტის ბენეფიციარი კომპანიებისთვის ბიზნესის განვითარების ხელშეწყობის მიზნით მონიტორინგის, ასევე რჩევებისა და საკონსულტაციო მომსახურების გაწევას ითვალისწინებდა. პროექტში მონაწილე 48 ბენეფიციარ კომპანიებთან მივლინენ იყვნენ ადგილობრივნი და საერთაშორისო კონსულტანტთა ჯგუფები, რომლებმაც კომპანიის გუნდთან მჭიდრო თანამშრომლობით გაიარეს სხვადასხვა ეტაპები და აღნიშნული კომპონენტის შედეგად კომპანიებმა ახალი შესაძლებლობები გამოავლინეს, რომლებიც ხელშეუწყობს მათი საქმიანობის ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზრებზე გაფართოებას და კონკურენტუნარიანი ბაზრების ათვისებას და გაზრდას. უკვე დასრულებული პროექტი უნდა შევაჯამოთ ახლა საქმიანი დილის ეთერში. გადაცემაში უკვე შემომიერთდნენ პროექტის ბენეფიციარები, ნიამ გალობლიშვილი, დიზაინ ბიუროს წარმომადგენელი და ასევე კომპანია ჯესის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ფანგანი. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. მადლობა რომ ხართ. და დილიდან ჩვენთან ერთად და იწყებთ ჩვენთან ერთად საქმიან დღეს. მადლობა თქვენ. მოდით დავიწყოთ თქვენ მაგალითზე პირველ რიგში, როგორც ბენეფიციარებმა, რომლებმაც მიიღეთ მონაწილეობა ამ 3 წლის განმავლობაში აღნიშნულ პროგრამაში, რომელიც მე მაყურებელს უკვე გავაცანი და რომელიც ხელს უწყობს მცირე და საშუალო ბიზნესს იმისთვის, რომ სხვადასხვა ბაზრები აითვისონ და ასევე განავითარონ თავიანთი საქმიანობა. როგორ გამოიყენეთ პირველ რიგში ეს შესაძლებლობა, რა სხვაობა დაინახეთ საქართველოში მომუშავე კომპანიებს შორის და ასევე თუნდაც შვედეთის მაგალითზე სხვა კომპანიებს შორის. რომელი დაიწყეთ? მადლობა. ნია, გისმენთ. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე წარმოადგენ სტუდია დიზაინ ბიუროს, გახლავართ თანადამფუძნებელი სტუდიის, ჩვენ 2004 წლიდან ვართ ამ სფეროში, არქიტექტურა, ინტერიერის დიზაინი და პროდუქტ დიზაინის მიმართულებით. უშუალოდ ჯი კლოუს ტუ ევროპის პროექტის ფარგლებში ჩვენ რამდენჯერმე მივიღეთ ხელშეწყობა ამ პროექტის ფარგლებში. ისეთ ძალიან მადლობელი ვართ, ზოგადად გვიხარია რომ ბენეფიციარები გავხდით უშუალოდ ამ პროექტის. და პირველი ხელშეწყობა იყო გრანტის სახით, შემდეგ ჩვენი კოლეგა გაემგზავრა შვედეთში და ძალიან საინტერესო ვორკშოპში მიიღო მონაწილეობა შვედეთში, სხვადასხვა სტუდიებთან კონდაქტ ვიზიტი და იქ საკმაოდ დიდი გამოცდილება მიიღო. და შემდეგ უკვე მივიღეთ საკონსულტაციო ხელშეწყობა ამ პროექტის ფარგლებში. ძირითადად ალბათ თქვენ შემთხვევაში, თქვენი საქმიანობის შემთხვევაში ნია უფრო ტექ კონსულტანტები გეხმარებოდნენ იმისთვის, რომ აგეთვისებინათ აი ეს ტექნოლოგიური მიმართულება კომპანიაში. ხო, ჩვენთან მარკეტინგის მიმართულებით მუშაობდა კონსულტანტი დენიელ კუპერსი, ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც რაღაც ესე ვთქვათ სხვა ჭრილში დაგვანახა რეალურად ჩვენი განვითარების პერსპექტივა. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველთვის, როცა გარეშე სხვა სფეროს წარმომადგენელი აფასებს ხოლმე ჩვენს მიმართულებას, გომარეობას, ზოგადად საინტერესო გამოცდილება იყო ძალიან. ლევან, თქვენთან გადმოვალ. მე ვხედავდი იმისე, რომ ჯესი ბიზნეს კონსულტაციებს საქართველოს ადგილობრივ ბაზარზე სხვადასხვა კომპანიებთან დიდი ხანია უკვე ახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვანია კომპანიისთვის და კომპანიის განვითარებისთვის გარეხედვაც, ხომ? როგორ დაგეხმარათ თქვენ შემთხვევაში აი ეს მიმართულება, რომელიც თქვენ აირჩიეთ პროგრამის განმავლობაში? პირველში მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. გეტყვით, რომ ჩვენ ამ პროგრამის ფარგლებში უკვე ამ პროგრამასთან უკვე დიდი ხანია თანამშრომლობთ და ამ საშუალება მოგცა, რომ მიგვიღო მონაწილეობა სწორედ ბიზნეს განვითარების საკონსულტაციო მომსახურების კომპონენტში. ეს იყო საინტერესო გამოცდილება და ეხლა მოგიყვებით როგორაც. პირველ რიგში ჯის, ესა ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია, რომელიც 11 წელია უკვე ბაზარზე ფუნქციონირებს და ეხმარება ბიზნესებს და სხვადასხვა ზომის ორგანიზაციებს ცვლილებების ეფექტურად დანერგვასა და განვითარებაში. ჩვენ განხორციელებული გვაქვს 150-ზე მეტი პროექტი, როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ და აღსანიშნავია, რომ ჩვენ ერთ-ერთი პირველი ქართული ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია, რომელიც საზღვარგარეთ გავიდა. გვაქვს ოფისები ყაზახეთში და ყირგიზეთში და გარდა ყაზახეთსა და ყირგიზეთს ჩვენ ყოველწლიურად ვიზრდებით და ფართოვდებით და სწორედ აი იმ პროცესში ვიყავით, როდესაც ვფიქრობთ აი რომელ ბაზარზე გავიდეთ, სად გავფართოვდეთ და ვმუშაობთ ამ სტრატეგიაზე, სწორედ ამ
პროგრამის ფარგლებში ჩვენი უცხოელი ბიზნეს კონსულტანტი ჩაერთო ამ პროცესში. ჩვენ შევთავაზეთ და წარუდგინეთ ჩვენი ხედვა, ჩვენი ასე ვთქვათ კრიტერიუმები, როგორ ვარჩევდით ბაზარს და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება, იმიტომ ჩვენ როგორც ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია ვიცით, რას ნიშნავს გარე ხედვა. ჩვენ თუნდაც ვეხმარებით სხვებს და ვიცით, რამდენად კარგი ეფექტი შეიძლება და ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტი შეიძლება ქონდეს კომპანიაზე. ჩვენს უცხო ბიზნეს კონსულტანტს გაუზიარეთ ეს ჩვენი ხედვა და მივიღეთ საინტერესო რჩევები. გარე ხედვა შეფასება, რეკომენდაციები, იდეები, ხან ვეთანხმებოდით, ხან არ ვეთანხმებოდით, მაგრამ ეს იყო პროცესი, სამუშაო პროცესი, სადაც დავინახეთ, რომ აი სხვადასხვა იდეები არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ამ პროცესში ამოვიდროს ვიმშველეთ. ეს პროგრამა ზუსტად თქვენზე იყო მორგებული იმისთვის, რომ კარგად მოგერგოთ აი ის გამოცდილება, რომელიც საერთაშორისო ბაზრებზე უკვე ყარად არის, ხო? თუმცა რამდენად აქვს თუნდაც საქართველოს ის რესურსი, რაც შესაძლებელია, რომ გამოვიყენოთ, თუნდაც რაც ხდება შვედეთის მაგალითზე, რასაც იყენებენ სხვადასხვა კომპანიები. ჩვენ რამდენად შეგვიძლია ანალოგი მაგალითები გამოვიყენოთ უკვე ადგილობრივ ბაზარზე საქმიანობაში? დიახ, რა თქმა უნდა, არის ამის შესაძლებლობა და ვფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა გამოიყენოს. სწორედ ეს პროგრამაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო იმისთვის, რომ დაგვენახა ეს შესაძლებლობები. ჩვენ, როგორც გითხარით, უკვე ერთი წელი ამ საკითხზე ვმუშაობთ ევროკავშირის ბაზართან დაკავშირებით. მით უმეტეს, ჩვენ უკვე პროექტები გვაქვს რამოდენიმე ევროკავშირის ქვეყნებში და დავინახეთ, რომ ჩვენი რესურსი, ჩვენი მაღალკვალიფიციური ბიზნეს კონსულტანტები, რომელიც ჩვენ კომპანიის თანამშრომლები არიან, არიან ძალიან მაღალკონკურენტუნარიანი ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას, ნებისმიერ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. და სწორედ ამის დანახვა იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ დავფიქრეთ იმ ბაზრებზე, სად შეგვიძლია გავიდეთ. ჩვენი კვალიფიციური თანამშრომლები, კვალიფიციური ქართველები შეიძლება საკმაოდ საინტერესო პოტენციური პროექტები განვითარდეს და ეს არის ერთ-ერთი შესაძლებლობა სწორედ იმისთვის, რომ ეს დავინახო. აქ ერთ რამის დავწერო, ზოგადად ბიზნეს საკონსულტაციო მომსახურება არ არის ადვილად გასაგები პოტენციური მომხმარებლებისთვის. ჩვენს აი უცხო ბიზნეს კონსულტანტს სწორედ ამაზე ვშელობდით, როგორ შეიძლება მარტივა დაუხსნათ პოტენციურ მომხმარებელს რა არის ბიზნეს საკონსულტაციო მომსახურება და საკმაოდ ნაყოფიერი მუშაობა გამოგვივიდა ამ მიმართულებით. იმ მარტივი მაგალითებით, რაც არის უკვე გამოცდილი საერთაშორისო ბაზრებზე. ნია, თქვენთან გადმოვალ, გამომდინარე იქიდან, რომ დიზაინ ბიურო მუშაობს უფრო ხელოვნების, არქიტექტურის და ასე დიზაინის მიმართულებით. თქვენს შემთხვევაში რამდენად შეგიძლიათ, რომ აი და მიიღეთ მონაწილეობა იმ გამოფენებში, რაც აი ამ 3 წლის განმავლობაში პროგრამით იყო გათვალისწინებული და როგორ დაგეხმარათ შემდეგ უკვე ეს გამოფენები? კი, ჩვენი არსებობის პერიოდიდან საკმაოდ აქტიურად ვიღებთ სხვადასხვა გამოფენებში მონაწილეობას. დიზაინ ბიურო 2015 წელს წარმოადგენდა საქართველოს პავილიონს ვენეციის ბიენალეზე. შემდეგ უკვე ლონდონში დაჯილდოვდა ჩვენი რამდენიმე პროექტი International Property Award-ის ჯილდოთი. და ასევე ძალიან აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას გამოფენებში პროდუქტ დიზაინის მიმართულებით. გერმანიაში ქონდა გამოფენა 2019 წელს, თუმცა შემდეგ უკვე პანდემიის პერიოდში, რა თქმა უნდა, საკმაოდ გართულდა ეს პროცესი. პროგრამის დახმარებით ქონდა თუ ეს იყო უკვე ისევ ევროკავშირის ხელშეწყობით, OGIZ-ის, ანუ აწარმოებს საქართველოს თანა დაფინანსებით. უშუალოდ პროგრამის ხელშეწყობით, როგორც აღნიშნე ჩვენი კოლეგა, გაემგზავრა შვედეთში და უშუალოდ სტოკჰოლმში გაიარა ვორქშოპი. და სამწუხაროდ აღმოჩნდა ძალიან ბევრი პრობლემა, რეალურად, რასაც ჩვენ დღეს ვაწყდებით საქართველოში და რა კუთხითაც ჭირდება, რა თქმა უნდა, და ამაზე მუშაობთ აი ამ ხარვეზების და პრობლემების მოგვარებაზე. აი ამ პროგრამის ფარგლებში რა საქმიანი პარტნიორებიც აითვისეთ და მიიღეთ კომპანიაში? თუ დღემდე გრძელდება აი ეს თანამშრომლობა და პარტნიორობა ორივე კომპანიის შემთხვევაში, ორივემ როგორ გვეპასუხოთ და შემდეგ უკვე სამომავლო გეგმებზე როგორ გააგრძელებთ აი ამათთან პარტნიორობა რობით უკვე საქმიანობას? რა თქმა უნდა, ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ამ პროგრამის ფარგლებში მიღებულ კონტაქტებთან, ადამიანებთან, ორგანიზაციებთან, ვისაც თანამშრომლობდით. ეს არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც მით უმეტეს ბიზნესში ეს ურთიერთობები არის გადამწყვეტი. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ვაპირებთ აქტიურად გავაგრძელოთ მათთან თანამშრომლობა. აღსანიშნავია, როგორც ვახსენეთ, რომ ჩვენ ვიზდებით და ფართოვდებით, ბაზრებს ვეძებთ, საინტერესო ბაზრებს ვეძებთ. სწორედ აქედან გამომდინარე, ეს კონტაქტები, რომელიც შეიძლება ნებისმიერმა პროგრამამ მოგვიტანონ, ჩვენთვის არის კრიტიკული. ჩვენ თვითონ მუშაობთ ძალიან აქტიურად საერთაშორისო დონორებთან, ყველა საქართველოში მოღვაწე, ყველა მსხვილი საერთაშორისო დონორი არის ჩვენი პარტნიორი ამ მიმართულებით და აქედან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ გვაქვს იმის შესაძლებლობა, კვალიფიკაცია და გვაქვს ძალიან მაგარი გუნდი, რომელსაც შეუძლია დადოს ის პროდუქტი, რომელიც იქნება ნამდვილად ქართული, მაგრამ
სასარგებლო სოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის კომპანიისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან საინტერესო შესაძლებლობა და გზა, რომელსაც გავუვლით. ხედავთ, და ბოლო კითხვას დაგისვამთ, აი ამ პროგრამის ფარგლებში, რაღაცა შემაჯამებელივით რომ გავაკეთოთ და სხვა კომპანიებისთვისაც რომ სტიმული გახდეს და წამახალისებელი, რამდენად ეხმარება აი ასეთი პროგრამები თუნდაც დამწყებ ბიზნესებს, მცირე და საშუალო ბიზნესებს, რომლებიც ახლა იყიდებენ ფეხს ადგილობრივ ბაზარზე და სურთ რომ ისინი საერთაშორისო ბაზრებზეც გავიდნენ. რამდენად როგორ უნდა მიიღონ მათ აი ასეთ პროგრამებში მონაწილეობა და რას მისცემთ შემდეგ მათ საქმიანობაში? ძალიან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მათთვის ზუსტად ეს პროექტებში მონაწილეობა. ხო, ჩვენ რეალურად ფაქტობრივად 24 წლიდან ფუნქციონირებ და ეხლა მოგვიწიათ, მოგვეცა საშუალება რეალურად ამ პროექტებში მონაწილეობის მიღების და თავიდანვე რა თქმა უნდა ყოფილიყო ბევრად უფრო განვითარებულად და ალბათ წინ ვიქნებოდით ბევრი ასპექტის მიმართულებით. ლევან, თქვენ რა სტიმულს მისცემდით უკვე დამწყებ ბიზნესებს და ამით დავასრულოთ ჩვენ? კი, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავს პროგრამაში მონაწილეობა და აქვე დავწერო შეიძლება შემთხვევაში სწორედ ბიზნეს საკონსულტაციო სერვისი არის ის კრიტიკული ფაქტორი, რაც განაპირობებს სწრაფ ზრდას და განვითარებას და ყოველას ურჩევდი რომ მსგავს პროგრამაში მიიღოთ მონაწილეობა და საშუალება ქონოთ ემუშავოთ საინტერესო პროფესიონალ ბიზნეს კონსულტანტად. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მე წარმატებებს გესურვებთ BMG-ს სახელით, წინსვლას და კიდევ უფრო მეტ განვითარებას. ნიამ გალობლიშვილი დიზაინ ბიუროს წარმომადგენელი და ასევე ლევან ფანგანი ჯესის აღმასრულებელი დირექტორი იყვნენ ჩვენთან ერთად.